Hej Nachy, się mówi, tam trochę surati. Aj, modi, gdzie zgał i jaro, tu proszę, mi se ulat. Aj Nachy, jest, modi, achli, tam, achal se zgał. A jest momenty, a masz peri czas, bada. Zgoda, tam azem musiał oba rogur chteba, echla. Czuję, magalitat, pazit, Nachy, eset, raga, cytuak, etewdy, tromen. Nie bismir, sakida, nagie, brusa, ja se wtkat. Akedan აღებულს ნებისმიერს პაზი თუ აკეთებდით ხოლმე, აი ამას რო ავიღებთ აქედან შეიძლებოდა რომ პაზი რას ნიშნავს, რომ მარტო კონტური არის, აი ესეთი მარტო კონტურია. მაგრამ შენ თუ ამას ესეთ ნახლა შეიფია, ნახე, შეიფია, ნახე, აი აქედან უკვე ნახე. ახლა აუ, ბოდიში ეკრანი არ გავაზია რე. ეხლავე. Wysoko czemuś lada. Ratu aram omigdu ak. Aj się mu widzę zwary. Anu, szechede. A ja, kecha, Tamam hocam. kamarcobat. Çör veset ragatsas uygabdi, tolme. Tamam hocam. Sıfıra gırhan. Argat kaçıyor. Nachet rachteba. A ja kiedy wyrczewdy to nie pazi. Es marto konturi guajak. A ese. Tam mere persogor was havdi. Gadav diyo di tik leyere bis maşirakuya. A ya ket leyere bis pazepşi da akedan was havdi tüy maşirakuya. Marjona gilakidan fil pazi. Ayak. Agram şen tu akedan ve ayır çev şeyps. Nachela martiva tikneba. Ai magalitat, avire ragats nebismieri, tundatsa es 6 kutkhedi da. Nakhe akhedan vetsli pers. Ai. Ertu, shen ekhla ai magalitat utsepes qvelaperi ro gavaketot, nakhe ai zan martivat. Rogor sheileba es qvelaperi zan martivat gamovides. Tundatsa es 2 kherkhit gavaketet, kho? Avigot ai es 4 kutkhedi akhedan. Igos shape yan shevsili. Forma იყოს და არა პაზი. Shape ნიშნავს ფორმას და არა პაზი მარტო კონტური, ხო? Client ფორმა იყოს. აი ავიღე მაგალითად, ამაში მინდა ყვითელი ფერი ჩავასხა, ხო? Აი ძალიან მარტივად, აი აქედანვე, ზედა პანელიდანვე fill და აი აქედან ავირჩიოთ ფერი. აი ჩამოვშალოთ, აი აქტავად ჩამოვშალოთ. კიდე აი library-ში გადადი თუ გინდა, ახლა გამოვიყენებთ ამ library-ს და იქ უფრო აი ესეთი უფრო მეტი ფერთა პალიტრა იქნება, აი ყვითელი ფერების ტონალობა და ასე შემდეგ. ან აქედან ავიღოთ და ჩავასხათ აი ყვითელი ფერი. ეხლა ჩიგნით შეწევაც იგივე ვარიანტია, წერტილი დავამატეთ, ეს ჩვენ ვიცით. ოღონდ ეს ერთ ლეიერზე გაკეთდა ახლა ყველაფერი. არ გაგვითვა, აი ცალკე ლეიერი ხედავ, ხო გითხარით, ცალკე ლეიერი აიღო ამან თვითონ. ეხლა წერტილი დავამატოთ აი აქ, შემოვწიოთ შიგნით. აი ამ ხელსაწყოებით შემოვწიეთ შიგნით. ეს დამრგვალება ჩვენ გადავაქციეთ რამოდენიმე ხერხით, ეს ნახეთ, ესა უფრო ესეთი მრგვალი კი არ იყოს ეს. კი, აი მაგ ხერხითაც ცადე შემოწევა და რაღაცა ვერ გავაკეთე. რატო კაცო, წერტილი დასვიდა, შემოწიე შიგნით, ხო ახლა? შობოდა, მთლიანად იწეოდა თუ რაღაც. არა, ნახე, ნახე რა ხდება, შეხედე, ამას მიაქციეთ პროგრამა, მე ბევრჯერ მაქვს ნათქვამი. ეხლა აქ ერთი წერტილია მონიშნული, შეხედეთ. ანუ ყველა ოთხივე წერტილი კუთხეებში არის, ეს არა ქვია, აი ნახე რო დავაწკაპუნე, ხო? ყველა ოთხივე წერტილი ღია თეთრით არის. ეხლა მე აქ დავაწკაპუნე, ნახე? ანუ ეს წერტილი სხვანაირად მოინიშნა. ანუ ესეთი ვარიანტია, შეხედეთ. თავიდანვე ვთქვათ, აი ეს ნახე მოინიშნა და ყველა წერტილი მონიშნულია. ყველა წერტილია უკვე მონიშნული. და მე რო ამ თეთრზე გადავედი და პირდაპირ დავაწექი ამ წერტილზე, აი ნახე თვითონ წაიღო, ესე მოხდა, ხო? ამიტომ ნახე, იქ მე ვიდეოში ვახსენებ, რომ ჯერ გადანიშნვა გავაკეთოთ, ანუ სხვაგან დავაწკაპუნოთ, რომ ყველა წერტილი მონიშნულია, შეხედეთ, გაფერადებულია ყველა წერტილი. ამიტომ ჯერ სადღაც დავაწკაპუნოთ, რომ მოხსნათ მონიშნვა, საერთოდ. და შემდეგ ერთ კონკრეტულ წერტილზე დავაწკაპუნოთ, აი მაგალითად აი აქ. ეხლა მარტო ეს არის მონიშნული, ხედავ, ყველა თეთრად არის ეს წერტილი, მარტო ეს არის მუქად, შევსილი ფერით. მიხვდი? ამის შემდეგ უკვე შევწე. კი.
ანუ ის თავიდან მე როცა აი ესე თანაც ყველა წერტილი მონიშნული იყო და პირდაპირ ამას ავიღეს თეთრი და ეგრევე ამ წერტილს დავეტაკე და წამოვიღე ყველა შევსილი წერტილია და ერთდროულად გადაადგილდა სულ ყველა ამიტომ ჯერ დავაცკაბუნებ სხვაგან მოხსნი ამ მონიშნას შემდეგ დავაცკაბუნებ აი აქ შემდეგ ამ წერტილზე და აი შევწემ შიგნით შემდეგ უკვე ბევრნაირი ხერხი ვახსენე იქ და ერთ-ერთი იყო აი ეს კონვერტაციის ხო, ეგენი მახსოვს. აი, დავაცკაბნე всё. ამის შემდეგ ავიღოთ ახლა აი ეს. აკედან 6 კუთხედი. პროდ გადავატაროთ. აი ესე. იქ რაღაცები გავასწორებთ ჩვენ და აი ესეც შეიძლება. ნახე, ყვითელი ფერი აიღო, ხო? ეხლა ნახე რა ვქნათ. მოდი ამას გადმოვიტან შუაში სადღაც აი აქ Ctrl T-ი დავატრიალოთ, რომ როგორც აქ არის ზუსტად მივანგვანოთ. მე მგონი აი ესეა. აი ესე. ოკეი. და ეხლა მინა ფერის ჩასმა ამაში. პაზებზე აქ რო გადავიდე როგორც მაშინ, ნახე, და მარჯვენა ღილაკით აქ არ არის ფილ პაზი, იმიტომ რომ შევსილია და ფილი აღარ უნდა შევსილი. ამიტომ რა უნდა ვქნა? ამისათვის მე ეს აღარ მჭირდება ეს რა არის. ამისათვის მე ამაზე ვაცკაპუნებ. ოღონდ აი ამ ხელსაწყოს, აი ამ შავისარს. აი ეს ამით მაგალითად. თუ დავაცკაპუნებ გადაადგილება შეიძლება. ხო, ლეიერების არის და ის პასების, ხო? ხო, რა თქმა უნდა, აი იმას შევძლებ, რა ქვია, მოდი ეს კარგად გავასწოროთ. აი ეს. მე მარტო გადაადგილება შევძლებ. ამიტომ აი ამას თუ დავაცკაპუნებ, ნახეთ, აქაც დამატებითი მენიუ გამოჩნდება. აქედან შევძლებ უკვე ფერის შეცვლას. რაც გაპონ ამიტომ უნიშნე შევედი აი აქ და ჩამოვედით ფერი ეს ავიღ აი ოკეი ფერიც ჩაესხა შიგნით ოღონდ ნახე კონტური დარჩება ახლა აი აქ ნახეთ თუ მოხსნი მაშინ შავი კონტური დარჩა ეს არ მინდა ხო ამიტომ ნახე რა შეიძლება გავაკეთო აი ცალკე ლეიერი შექმნა თვითონ არც კი გამხსნებია ცალკე ლეიერი თვითონ შექმნა ნახეთ მოუნიშნე და აი აქედან stroke არის ისა კონტური რა და აი აქედან მოუხსნი კონტურს. Всё, აი კონტური აღარ აქვს. ეხლა ჩრდილი და რამე გააკეთე თუ ვერა? თუ არ გიცდია. ან მანდ უკვე აღარ გადასულ არის რა აღარცა მე გავჩერდი. კაი, ჩრდილი მოდი მაშინ გაგახსენებ ბარემ და მე ახალი ვარიანტიც გავაკეთოთ. შეხედე. ჩრდილი ერთი ვარიანტია რომ FX-ებიდან აი აქ FX-ებიდან blending option-ები ან იგივე ფანჯარა შეგვიძლია გამოვიძახოთ ანუ აი drop shadow-ში გადავალთ იგივე ფანჯარა შეგვიძლია გამოვიძახოთ აი ამ თვითონ აი ამის layer-ზე მარჯვენა ღილაკიდან blending option და იგივე ფანჯარა გამოვა გადავალთ აი აქ drop shadow-ში და თვითონ აი ხა ნახეთ კი გამოჩნდა აი აქ ჩრდილი მაგრამ ეს არის ჩრდილის მიმართულება აი აქეთ მხარეს ხო აი წინისკენ შესაბამისად მე აი ამ დახრის კუთხეს აპირიქით მინდა ნახე აი აქ მინუსებისკენ აი გადმოვაადგილე შემიძლია გავამუქო აი აქედან შავი ფერი ავიღო და პლუს აი აქ უკვე დისტანციები რაღაცები შევცვალო როგორც მე მინდა და აქედან შემიძლია თვითონ აი სტილი შევცვალო ჩრდილის აი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხა ლაინერული ავიღოთ სტანდარტული და ჩეულებრი ოკეი ღილაკზე დაცკაპუნებით დავეთანხმები და მივიღებ ჩრდილს. ერთი ვარიანტი აი ეგ. ეხლა მოდი გამოვურთოთ ეს ეფექტები და მეორე როგორ შეიძლება გავაკეთოთ ჩრდილი. ჩვენ ეს თუ მახსოვს ერთხელ გაკეთებული ვარ, დავაკოპიროთ აი ეს თვითონ აი ეს დავაკოპიროთ. ეს დავაკოპიროთ და აი ეს ქვედა მხარე, ქვედა ამის ქვემოთ რომელიც არის, მოდი ეს გამოვურთოთ. და დარჩა ამის ქვემოთ აი ეს თითქოს აქ არაფერი შეცვლილაო, მაგრამ ამასაც თუ გამოვრთავთ, მაშინ არაფერი აღარ დარჩება, ხო? აი ჩავრთოთ ესეც, ეს ჩავრთოთ და ეს იყოს ჩრდილი. ამისათვის ეს რომ ჩრდილი იყოს, მოდი opacity ანუ გამჭვირვალობა ცოტა დავაკლოთ, აი ესეთი. და მოდი ახლა ეს ჩავრთოთ ესეც და ცოტა დავაპატარავოთ აი ეს. Ctrl T-ი. აი ცოტა დავაპატარავოთ. აი ეს წინდან შევწიოთ მოკლედ. ნახეთ, ენტერი. და აი ეს თითქოს ჩრდილია აი აქ, აი ეს. ოღონდ ფერი შევუცვალოთ ამას.
ცოტა გავამოკოთ, ნახე. აა ეს არ მოიცა, ჩვენ რა გავაკეთეთ? აა ეს სიმავქენით ბოდიში, აი ეს ხო, პირიქით ეს დავაპატარავთ, მაგრამ ეს ხო გამოვაჩინეთ. ეხა მოდი ეს ზემოდან არის? ხო. აა პირიქით ეს უნდა დაგვიპატარავებინა. აი ჩვენი შეცდომა ეგ იყო. აი ზემოდან უნდა დაგვიპატარავებია ეს. ზემოთა. აი Ctrl T და ზემოთა დავაპატარავთ ცოტა. იმიტომ რომ აი ეს აი ნახე ჩრდილივით გამოჩნდა. აი ეს ახანისა გამჭვირვალობა აქვს დაკლებული ამას. აი გამჭვირვალობა აქვს და ჩრდილივით გამოჩნდა. ერთი ვარიანტი ეგ არის, მე კიდე გავამუქოთ ეს, აი მოვნიშნოთ და ფერი ჩავასხათ შავი. Alt Backspace. ესა. აი აქ. ხო. აი შავი ფერი ჩასმული აქვს. აი აქ. აი ესე Ctrl D და ესე ჩავთოთ. უბრალოდ აი შეიძლება კიდე უფრო მაგალითად გავაფერმკრთალოთ. აი ესე. და მე ვიღოთ რაღაცა ჩრდილის ასე ვთქვათ ტონალობა. უბრალოდ აქ უფრო გამუქებული არის, მაშინ აი შეგვიძლია კიდე ავწიოთ ზემოთ. აი ეგეთი რაღაც შეგვიძლია მოკლედ გავაკეთოთ. და პლუს აი ბლურ. ბლურ არის ისა, დამუქება, ჩაბუნდოვნება. და ბლურის საშუალებით აი რაღაც ესეთი ფერი გავუკეთოთ. უბრალოდ ეხლა ეს ყველაფერი თეთრ ფონზე ესე ჩანს. ეხლა მოდი ბექგრაუნდზე გადავიდეთ, ანუ აი აქ. და ამაში ჩავასხათ ესეთი ფერი, როგორიც იქ არის. აი ესეთი ფერი. Alt Backspace-ით. და აი ნახეთ, ზუსტად ისეთი მივიღეთ, უბრალოდ თეთრ ფონზე იყო ეგეთი. თან აი ამ ბლურით, ანუ ჩამუქებით ესეთი რაღაცა მივიღეთ, დაახლოებით ისე. ისეთი რაც უნდა მიგვეღო იქ. ანუ ორი ვარიანტია. ერთი ეს. ხო, შეიძლება, კი ბატონო, ესეც მონიშნეთ, ეს ხერხით მოსინჯეთ და პლუს ის ხერხით მოსინჯეთ აქიდან ეფექტებიდან drop shadow რომ იყო. ესეც შეიძლება გააკეთოთ. ანუ კიდე ერთხელ აღვნიშნავ. ამას როგორც კი აქედან აირჩევთ ხელსაწყოებს, უბრალოდ თუ ესეთი ვარიანტია, ხო, პირდაპირ გადაიყვანე shape-ზე და შევსილს დაგიხატავს, ანუ აი შევსილს თვითონ აი ამ ფორმას. და აქედან ახლა ფერი ფერზე არ ჩანს, პირდაპირ აი აქედან აირჩიე რა ფერიც გინდა. კონტური რომ არ დარჩეს, აი ეგ ჩამოყალდა, მოხსნი კონტურს. ეხლა ნახე აქაც, აი აქაც ეხლა. აი მას კონტური აქვს, აი. აი მას კონტური აქვს. ამ ეს ხელსაწყო არ მონიშნავს ეგრე, მარტო გადაადგილებ ამას. ამიტომ ამისათვის უკვე ეს ხელსაწყო უნდა გამოვიყენოთ, როგორც აღვნიშნეთ და უკვე აქ გამოჩნდა შესაბამისად თამხმარე პანელი, აქ ჩამოშლი, აქაც კონტურს მოხსნი. და ნახავ რომ უკვე შავი კონტური აქ აღარ აქვს. კი ბატონო, კაი, შეკითხები თუ ამაზე აღარ გვაქვს, მაშინ მოდი გადავიდეთ ახალ მასალაზე. ხო, მაშინ, კი ბატონო, ძალიან კარგი და მოდი მაშინ კიდე ესეთი ერთი დავალება გავაკეთოთ მაშინ კიდევ ესე. და პლუს დავალებებიც ხომ მერე თავისთავად გამომიგზავნეთ. მოდი მაშინ ესეთი დავალება გავაკეთოთ კიდევ. აი თუნდაც ეს დავალება ავიღოთ. აქაც აი ესეთი დავალება არის. აი როგორ შეგვიძლია მოკლედ აი ეს დავალება გავაკეთოთ. ამისათვის ისევ ეს ხელსაწყოები გვჭირდება, ისევ ვექტორული ხელსაწყოები და აქაც არაფერი არ არის ესეთი სირთულე, რაც თქვათ არ გაგვიკეთებია და ანუ არ გამოგვიყენებია ესეთი რამე ხელსაწყოები, რაც საკომას ჭირდება, ხო? ამიტომ ისე გავხსნათ ესე იგი new, ანუ ახალი სამუშაო ფურცელი და დავიწყოთ ამ დავალების შესრულება.
Ну, а как это сеги? Нахет рахтеба. А я масса хашейд леба, нем квасром, моди гавак, этот пентулит. Маграм, ну, а кари, а сет катайсети. Калури, это моргуале були. Тавеби. Амитом, а мас майндамас пентулит. Арвиц уалепт чуэн. Да, гавак этепт, а я кацай кведам харесац. Гавак этепт, чесабамисат, а ям хелсац оти, а ям раунди дректангл тулит. Оди джер, да давиде таяк, а вигот ахали лейери понистуис. Чавасхат пери, алд векспейсит, а эсети пери, да. Да давиде таям давалеби шесру лебазе. Ану гвинда, а эсети цуане джер. Ане аякац та аякац. Ану, ეს როგორ არის შესრულებული? ეს აიაქ რომ წვანია პატარა ესეთი ისა. ეს არ ნიშნავს იმას რომ მხოლოდ ეს პატარა ესეთი ზომით არის გაკეთებული. აი ნახოთ როგორ შეიძლება ამის გაკეთება. აი ავიღოთ ეს ხელსაწყო. ავირჩიოთ აქედან. Мцуане пери. Та эс моди гадава адгилот. Та ахлобт, а эсэти рагац уна гавакетот. А эсэти рагац. Ром ак арчандес асевткват, ай рогурц акари суратсе. Арчандес аяк. Миси айс. Нахевари нацели асевткват. Маграм, маннам де шевгвизли эсэти рагацац гавакетот. Шехедет ай ак. Рогуш трапеция айсия гашлили. Шехедет ай трапеция. Акидан гамудир шейлеба ткуаром ай ак монишно эс цердилеби. Ай ак ориве цердилеби эсэ монишно. Хо, айс гадатаревит монишно. Да шегиле гамоцива эс. Рагац эсэти трапеция савит миё. Шейлеба эсэти рагацац. Да мере ну акеданац чамоцио квемот. Маграм. Нахет. Амисатус арсебобс эсэти рагац. Мовнишнот айс контрол тест сашуалебит да ак марджуена гилакидан шевизлия гавакетот перспектив. Огонд 1 цамит შეიძლება эсэти рагацац гакеттес. Эдитидан трансформ фри трансформит. Шевизлия хо экец гавакетот. Edit control-ი და აი აქ ნახეთ მარჯვენა ღილაკიდან perspective. Ანუ იგივე control T და შემდეგ მარჯვენა ღილაკი და perspective. ან იგივე edit-დან ხო, ну აი აქედან transform phase და perspective. აი აქედან. ნაცნობს perspective. ნახეთ, მოდი კარგად რომ დავინახოთ. შეხედეთ. ამას როგორც კი გავწევ, მხოლოდ ეს ორი მხარე იწევა. აი ესე. Перспективаш, перспектива ილაკის გამოყენებით. Арту ეს ორი მხარე. Წავიღოთ ეს უკან და ნახეთ როგორც აქ არის. Трапеция, დაახლოებით იგივე ვარიანტია. Აი აქ. Убралт ერთი ვარიანტი, კიდევ რომ აი აქ თითქოს დამრგვალებულია და ახლა ამას რომ მოხსნა Enter-ს დააცკაპნოთ, აქ რომ მოხსნა, კუთხოვანია, ნახეთ, აი თითქოს კუთხოვანია აი აქ. Да არა, ესეთი მომრგვალებული. Амисатвис კიდევ ერთი ესეთი რაღაცა არსებობს, შეხედეთ. ავიღე მე აი ეს ხელსაწყო, ესე იგი აი ეს ფორმა. შეუცვალე ფერი აქედან რომ კარგად გავარჩიო. ან თუნდაც აქედან ავიღოთ ფერი, არ აქვს მნიშვნელობა. და აი აქ დამატებითი, ასე ვთქვათ, ის გამოდის, რა ქვია, დამატებითი ფანჯარა. აქაც შეგვიძლია ნახოთ ეგ ფანჯარა ზემოთ, მაგრამ მოდი bari მაგ დამატებითი ფანჯარა, სადაც აი ნახეთ დახრის აი ამ მომრგვალების კუთხეებს ცვლის. აი აქ ახლა 10 პიქსელებია, ხო? ეს შემიძლია 30 პიქსელი ჩავწერო ერთგან, Enter-ს დავაჭირო და ნახეთ უფრო მეტად დამრგვალდეს. თუ ცალ-ცალკე მინა, აი აქ ნახეთ, ეს არის ლინკის არის ნიშანი, ამას დავაცკაპნებ, გამორთავ ამ ლინკის ნიშანს და აი აქ რასაც შევცვლი მაგათ 50 სიტყვაზე, ხო? Enter-ს დავაწვევი, მარტო აქ დაიხარა, აი, მარტო აქეთ გადაიხარა მეცე. Ехла куда айс мхаре минда, хо?
მოდი აქ ჩავწეროთ 100. ა 100 enter-ს დავაჭირე და მარტო აი ეგეთა მხარე დამრგვალ და არა სხვა. იმიტომ რომ ლინკი გავწყვით. მაგრამ ესეთ შემთხვევაში მე ლინკის გაწყვეტა არ მინდა 30 იყოს. ან თუნდაც მოდი ჩავრთოთ ისევ ლინკი და მოდი ცოტა უფრო მეტად 40 ავიღოთ enter-ი და ყველა მხარე 40 პიქსელით დამრგვალ და ან როგორც კი აიღებ ამ ნიშანს აი აქედან, მაშინ მე ჩდება ესეთი ფანჯარა აი აქ. და აი აქ აი ამ განყოფილებაში ჩანს კიდე სურათებშიც. გააკეთებ ამით დამრგვალებას. ჰა, კი ბატონო, ესე გავაკეთეთ მომრგვალება, ეს იმიტომ გავაკეთეთ მომრგვალება ეხლა ამის რომ აი ესეთი მსგავსი მომრგვალება ყოფილიყო მე საბოლოო ჯამში. ეხლა ამას მოვკიდებ ხელს, წავიღებ აი ეგეთ მხარეს, მაგრამ ჯერ მოდი პერსპექტივაში ვნახოთ როგორ კეთდება. იგივე Ctrl T ან Edit-დან აი აქ Transform Path-და Perspective. შემდეგ აი ესეთნაირად გავაკეთებთ აი ამას. Enter-ით დავეთანხმებით. Yes და აი ნახეთ, წამოვიღებ გადავიტან აი აქეთ. მივიღე მარტო ის ნაწილი, რაც აი ეს მჭირდებოდა აი აქ. აი ეს ნაწილი. კონტური ამჭირდება, მოვნიშნავ, აქედან მოვხსნი კონტურს, აი, მოვხსენი კონტური. ნახეთ რომ კონტური აღარ აქვს. ეხლა მინდა მეორე აი ეს. აი ამას ეხლა. აი ამ layers. ანუ მეორე მინდა როგორ გავაკეთო ეს? ანუ ახლიდან რო არ გავაკეთო, რა უნდა ვქნა ამისთვის? უნდა დავაკოპირო. ანუ alt-ით კი ბატონო, alt-ითაც ნახე რა ხდება, alt-ს დავაწექი და მე გადავაადგინე და დაკოპირდა, მაგრამ შეხედეთ ამის სიმეტრიულად მინდა მე ზემოთ გადავიტანო ეს. ამიტომ პირდაპირ აი ეს დავაკოპიროთ, აი ეს ლეიერი, მარჯვენა ღილაკი ზედ და duplicate layer. ან ვიდეოში განხილული მაქვს რომ მოვკიდოთ ხელს და ჩამოვიტანოთ, ჩამოვაგდოთ აი აქ. ან აი ამ აქედანაც duplicate layer. აი ამ ნიშნიდან ან ლეიერიდან duplicate layer მენიუდანაც. იგივე კეთება აი. ეხლა აქ ორი არის. აი ნახე, ორია, ხო? Ctrl Z-ით დავრუნდები უკან. ეს მინდა ეხლა ზემოთ წავიღო და თან შემოვატრიალო. ანუ ესე კი არ მინდა მე პირიქით ეს მხარე, ეს ქვედა მხარე ზემოთ მინდა. ამიტომ აქედანვე Ctrl T და მარჯვენა ღილაკი Z, მარჯვენა ღილაკი და აი აქ ნახეთ flip vertical. აი შებრუნდა. შებრუნდა ზემოთ წავიღებ მე ან ამით იმას რა ქვია. ეხლა მოდი სახაზავს, საორიენტაციოდ გამოვიტარო ესე მინდა იყოს ამის სწორად და მოვიდებ მაუსის და აი გადავიდან აი აქეთ. აი ესეთი რაღაც მინდა. უბრალოდ უფრო ახლოს უნდა იყოს ერთმანეთთან, ნუ ეგეთ შეიძლება გადიდება ამის ან მაქსიმალურად ჩამოწევა აი ესე. ამის მაქსიმალურად ზემოთ აწევა. ან ზომებშიდაც გაზრდა, ეგეც არ არის პრობლემა. ზომებშიდაც გაზრდა, აი აქედან მოვკიდებთ აი ამ ხელს და აქედან შევიდა წავიღოთ ზემოთ. ზომებში გავზარდოთ. Ctrl T, აი მოდი, ყველაზე კარგი ვარიანტი, აი Ctrl T. აი აქ ზემოთ. აი ეს. Enter-ი. ამას ესეც მომნიშნოთ. აი თუ ესე და ესა დაწკაპუნებით არ მოინიშნა, აი გადავიდეთ layer-ზე, შემდეგ Ctrl T და ახაც აი ესე. Enter-ი და ესე მივიღებთ აი ამ სურათს, რაც აქ მივიღეთ. უბრალოდ ახლა აქ შავი ფერია. ძალიან მარტივად აი ეს ქვედა მხარეა აი ეს. ამას ისევ დავაკოპირებ duplicate layer და ნახეთ ზედა რომელიც არის შევაპატარავებ. Ctrl T და აი კუთხიდან ესე წამოვიღებ და ესე შევაპატარავებ. აი ესეთნაირად, როგორც იქ არის. Enter-ს დავაწკაპუნებ ხელს და აი აქ ნახეთ მარტივად შევცვლი შავი ფერით, რაღაც ან სხვა რაღაცთან შავი ფერით. აი ეს. Всё. აი მივიღეთ ზუსტად ის აქ რაც აქ გვინდოდა. Ну, ძალიან ცოტა ესეთი ფერია, მოდი ავიღოთ. დაბრუნ ნაცრისფერი ეს. ან აქ დავაწკაპუნოთ და მე აქ გადავიდე, თავიღოთ ფერი აქედან და ოკეი, რელაქს დაწკაპუნებით, აი მივიღებ ზუსტად იმას
რაც გვინდოდა აი აქ. დანარჩენი უკვე ჩვეულებრივი თემა, აქაც სხვათაშორის ბეკგრაუნდზე ცისფერი იყოს, რაც აქ არის აღებული. Alt backspace-ით ჩავასხოთ. აი აქედან ავიღოთ ფერი და Alt backspace-ით ჩავასხოთ. აი ეს რომ ერთნაირად ვიზუალში ერთნაირი იყოს. შემდეგ აქაც რავი, აი მოდი ესეც გავაკეთოთ ბარემ დიზაინში. აქაც აი აღებულია ეს ოთხკუთხედები. აი აქ ერთი გაკეთებული და დანარჩენი თავისთავად რა თქმა უნდა ბუნებრივია კოპირებულია, აი ესე. ავირჩიოთ მწვანე ფერი. აი ეს რაღაც ეს მწვანე ფერი იყოს. აი ეს მწვანე ფერი. ოკეი. და აი აქ ნახეთ იგივე ვარიანტია გამოყენებული. ოღონდ ეს ახლა ნახეთ სად არის, აი აქ ნახეთ მაგიტო არ ჩანს, ნახე სად არის აი ეს ფოლოშია სადღაც. წამოვიღოთ თავში. აი წამოვიღოთ თავში სულ და აი გამოჩნდა აი აქ. აი ხა ნახოთ შემდეგი ნაბიჯი. აქაც იგივე შეიძლება გამოვიყენოთ პერსპექტივა. პერსპექტივა ღილაკი. Edit ბაზაა პერსპექტივა და უბრალოდ აი ამ წერტილს მოვკიდოთ ხელი, გამოვწიოთ აი აქეთ. იქითა მხარი გაიწია, უბრალოდ არა ჩანს. და აი მივიღეთ ზუსტად ის აქ რაც გვინდოდა. კონტური არ გჭირდება, ნუ enter-ს დავეთანხმოთ. Enter-ით დავეთანხმოთ და კონტური არ გჭირდება, მოვხსნათ კონტური. აი მივიღეთ აქ რაც გვინდოდა ის. უბრალოდ იქ კიდევ რაღაც ნიუანსი აი აქ. ეს კარგად რომ იმუშაოთ ახლოში მოვიტანოთ აუცილებლად ეს მცირე დეტალებზე. აქედან ავიღოთ კიდევ ერთი აი ეს და აი აქ აი რაღაც შავი დეტალია აი აქო ესეთი. სადღაც აი აქ ესეთნაირად შავი ფერი, ესეც დაბლა აი აქ ეს არის, ამიტომ მოვკიდოთ ხელი და წამოვიღოთ და ზემოთ დავდოთ და გამოჩნდება უბრალოდ აქაც კონტური მოხსნათ. კონტური მოხსნათ და მივიღებთ იმას, რაც გვინდოდა. ეხლა ესეთი ჩვენ გვინდა რამოდენიმე, ხო? შესაბამისად ამას დავაკოპირებთ. ეს დავაკოპიროთ, ეხლა ნახოთ. ოღონდ ესო დავაკოპიროთ, ჩვენ უნდა გავაერთიანოთ ეს ორი ლეიერი. აი ეს. მოვნიშნოთ ორივე. კონტროლის საშუალებით. და კონტროლ ეთი. გავაერთიანოთ. ერთი წამით. კონტროლ დეთი მოხსნათ მოვნიშნოთ და ეს უნდა გავაერთიანოთ კონტროლ ე. ოღონ პირიქით. ან შეგვიძლია ორივე დავაკოპიროთ. Duplicate layer. Okay. და ეს ორივე რახან მონიშნულია, მოვკიდოთ ხელი, წამოვიღოთ ქვემოთ. აი ეს. ასევე გვინდა იგივე Duplicate layer. რახან ორივეა მონიშნული, აი ორივეა მონიშნული, მოვკიდოთ ხელი, წამოვიღოთ ქვემოთ. აი ეს. და უბრალოდ ეს ახლა ყველა, აი აქ ყველა, აი ეს მოვნიშნოთ და ერთ ჯგუფში გავაერთიანოთ. Всё, აი ესეთნაირად. ანუ მივიღეთ დაახლოებით აი ეს ახლა control minus-ით უკან დავაბრუნოთ. ანუ დაახლოებით აი ეს ვარიანტი რაც აქ არის, აი ეს მივიღეთ.
ახლა ჩვენ გვინდა დანარჩენა და ეს ყველა ეს კომპონენტი რაც აქ არის და ასევე დაახლოებით ეს კომპონენტებიც აი ყველა თავისი წარწერით ჩვენ ეს გვინდა უკვე შემოვიტანოთ აი აქ customize ობიექტებიდან აი აქ სადაც ჩვენ ადრე ვნახეთ ეს winding-ი, webding-ი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ესე იგი პირველი აი ეს ნაწილი მოკლედ ჩვენ ორჩით აი ამ ასე ვთქვათ. სავიზიტო ბარათების პირველი ნაწილი მოვრჩით აი ესეთ დიზაინს. მოკლედ ახლა ესე იგი ჩვენ გვინდა მხოლოდ დამატებითი ეს კომპონენტები და როგორ გავაკეთოთ ახლა ეგ როგორ შემოვიტანოთ. მოდი Ctrl + ით ისევ გავადიდოთ და აი აქ ჩვენ გვინდა ვთქვათ ტელეფონი, მეილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამისათვის ისევ ესე როგორც გითხარით ვირჩევთ აი აქ custom shape tool, ანუ შერჩევითი ასე ვთქვათ ფორმები. ჩამოვშალოთ და როგორც თქვით, აი აქ. ვირჩევთ როგორც ვები, თუ აქა გვაქვს რამე ჩამოვშალოთ ვები. ნახოთ თუ გვაქვს რამე საინტერესო აქ, რომელიც გამოგვადგება. ანუ ტელეფონი გვინდა, ასე ვთქვათ, აქ არჩანს ტელეფონის ფორმა. მაშინ გადავდივართ სიმბოლ ვებში. აი სიმბოლ ვებში გვაქვს ტელეფონის ფორმა, თუ არა და მე შეიფებში გადავდივართ. და მსგავს რაღაც აი ობიექტებში და შეგიძლიათ ნახოთ რაღაცები თუ გვინდა მსგავს აი მეილი და ასე შემდეგ. მოდი ჯერ ტელეფონი ავიღოთ, ეს იქნება როგორც ნახეთ სიმბოლ ვებში. აი აქ ტელეფონი. ოღონდ ჩვენ არ გვინდა ტელეფონის ასე ვთქვათ ფონი, ანუ ესო წამოვიღო აქ მე და აი დავხაზო. აი ესე. მე არ მინდა ტელეფონის ფონი. იმიტომ როგორ მოიქცე ახლა ეს ფონი რო არ გქონდეს აი აქ. ანუ აი ტელეფონზე ფონი არ მინდა, მარტო ეს ტელეფონი მინდა. იყოს. ამისათვის რა შეიძლება გავაკეთოთ? ან ტელეფონის ისა უნდა იყოს არა მწვანე, არამედ თეთრი და ფონი არ გქონდეს, იმიტომ რომ როგორც ესეთი შეიძლება შენ ესეთი მოგწონდეს, მაგრამ დამკვეთისთვის თქვათ ეს არ იყოს მისაღები. და დამკვეთისთვის მისაღები იყოს აი როგორც აქ არის. რომ აი მაგალითად აი მე ტელეფონი აქ მინდა მხოლოდ იყოს თეთრი, ფონი არ გქონდეს და ასე შემდეგ. აი ზუსტად იგივე რასაც ჩვენ ვაკეთებთ. როგორ შეიძლება ეს მოახერხოთ? ეს არის შემდეგი ნაბიჯი. ანუ ეს ფონი ჯერ მოდი ფონი რომ მოვაცილოთ, ეს მწვანე მწვანეზე შეიძლება არ დაემჩნეს, ამიტომ ჯერ მოდი ტელეფონი მოვნიშნოთ. აი აქ. ტელეფონის მოვნიშნა შეიძლება. და შემდეგ ნახეთ, მოდი აი ეს აი აქ თვითონ აქედანაც შეგვიძლია ჩვენ ეს გავაკეთოთ. აი თუ თეთრს ავიღებთ აი აქ. ვივიღებ თეთრ ფონს, მაგრამ მე მინდა თვითონ ტელეფონი იყოს თეთრი. აი ეს ტელეფონი იყოს თეთრი. ხოლო ტელეფონის ესე ფონი იცვლება, ხო? ნუ მოდი აი გადავაკეთეთ ახლა ეს, ნახეთ აი ამას დაწკაპუნებით რესტერაიზ მიეცა და ამიტომ მოდი ახლა ჩვენ ნახეთ ამით უკვე მოვნიშნავთ, ნახეთ აი ტელეფონი მოვნიშნე ახლა მე ერთი წამით, ნახეთ მოვნიშნოთ ტელეფონი.
კონტიგუენს არ არის ჩართული და ამიტომ ყველა მწვანე მონიშნა, ამასაც მიაქციეთ ყურადღება. აი მარტო ახლა ეს მოინიშნა. აი ეს მწვანე მოინიშნა და აქ ჩავასხათ თეთრი ფერი. აი ჩაესხა თეთრი ფერი. ოღონდ მოდი ჯერ იმასაც შევცვალოთ ფერი. აი წამით. აი ამით უნდა განახეთ, აი ამ ხელსაწყო საშუალებით ან შეგვიძლია აქედანაც რესტერაის გავაკეთოთ, აი მარჯვენა ღირა კი რესტერაის ლეიერ. ანუ შევცვალოთ სხვა ობიექტად გადავაქციოთ. ამიტომ სხვა ობიექტად რო გადავაქციეთ, ეხლა მე მოვნიშნე ეს თეთრი ფერი და ამაში ჩავასხავ მოდი რაღაც აი სხვა ფერს. და ეხლა შევაბრუნებ მონიშნას select inverse. და select inverse-ის ამიტომ უნდა მონიშნოს ეხლა უკვე ტელეფონი. ეხლა მე რო თეთრი ფერი ჩავასხავ, ნახოთ საჩე ყველგან ჩაესხება. ამიტომ ესე იგი არ მონიშნა მხოლოდ ტელეფონი. აი control D-თი მოუხსნათ მონიშნა და აი აქ ეხლა ესე მოუნიშნოთ მარტო ტელეფონი. აი აქ. ან კიდე ახლოს შეიძლება მოვიტანოთ თუ გვაძლევს სურათი მაგის საშუალებას. და აი აქ. ეხლა ჩავასხათ თეთრი ფერი. control D-თი მოხსნათ მონიშნა და ეხლა შეგვიძლია აი ეს ფერი მოუნიშნოთ და delete-ით წავშალოთ ან აი ეს ავირჩიოთ magic erase და აი ეს წავშალოთ აი ეს ფონი. აი control D-თი მოხსნათ მონიშნა და აქ ეს ფონი წავშალოთ. ბევრნაირად შეიძლება. აი ესეთნაირად ჩავიწერდილები აქედან მოვაცილოთ. ეს. ჩაულებრივ. აი მივიღეთ ის რაც ჩვენ გვინდოდა. ანუ კიდევ ახლოში მოვიტანოთ და გავიმეოროთ ეს პროცედურა შემდეგისთვის. ანუ მე მინდა უკვე აი აქ სხვა საშუალება, ეს ლუპა თუ რაღაც ეგეთი ნებისმიერი ავიღოთ და ეს პროცედურები გავიმეოროთ. აქ შემიძლია მე საშლელი ავიღო ჩვეულებრივი, აი ეს საშლელი და ეს ზედმეტები მოვაცილო, აი ზედმეტი კონტურები აი აქ. კი ბატონო, მოდი სხვა საშუალებებით ვნახოთ. აი მე მჭირდება მაგალითად ახლა ამ შემთხვევაში უკვე. აი ესეთი საშუალება, მაგალითად აი ეს. ამას ახლა ფონი არ აქვს. ნახოთ. ესე ფონი არა, უბრალოდ პირდაპირ მარტივად შეგვიძლია control backspace-ით ჩავასხათ თეთრი ფერი და აქედან კონტური მოვაცილოთ, იმიტომ რომ კონტური თუ არ მოვაცილეთ, აი ნახოთ რომ აი კონტურს არის, რა ქვია, კონტური აქვს. გადავიდეთ აი ამ ხელსაწყოზე, მოინიშნა, აქ გამოჩნდა კონტური, მივცეთ 0-ი, საერთოდ გამოვურთოთ და აი მივიღეთ ესეთი საშუალება. არის მაგალითად აი ეს ნიშანი, რომელიც შეიძლება იქ არ გქონდეს, ამიტომ მოდი მექნება სურათი შემოტანილი. სურათი შემოვიტანოთ უფრო სწორად. მექნება სურათი გადმოწერილი. მსგავსი. აი ლოკაციის. აი ეს ლოკაციის და open-ის საშუალებით შემოვიტანოთ. რა თქმა უნდა, დიდია, ნებრივია. მოდი ნახოთ. წამოვიღოთ, გადმოვიტანოთ. აა, ვერ შემომაკესე? კი ბატონო, მაშინ მეორენაირად ვცადოთ place-დან, place-ის საშუალებით. აი ესე. რა თქმა უნდა, დიდია და აი ნახეთ რამ ხელა არის მოცულობაში. აა, მოდი ამას დავაკლოთ image-დან, მოდი enter-ით ჯერ დავასრულოთ, რომ იყოს შემოტანილი. უბრალოდ image-დან, image size, ახლა რო არ ვაპატარაოთ მით control T-დან მთელი ამბით. ეს მთლიანად დაგვიპატარავებს ახლა მთელ სამუშაო სცენას, ამიტომ თავიდანვე დავაპატარაოთ ეს. მოდი შემოვიტანოთ open-ით და ნახოთ სხვადასხვა საშუალებები. აი ესე შემოდი სურათის
ფორმატის გამო შეიძლება ზოგი სურათი ვერ შემოიტანოთ, სურათი იყოს ესეთი ფორმატის, ამიტომ სხვა სცადეთ გადმოწერეთ და ის შემოიტანეთ. და რახან დიდია აი ეს, შემიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთო. Image size და უკვე აქედან ნახე სანტიმეტრებში ეს ავიღო და მაგალითად 3 მთელი რაღაცა. აი ეს. და მივიღო უფრო პატარა. შემდეგ შემიძლია მოვკიდო ხელი და გადმოვიტანო აი აქ. უფრო პატარა სურათი ბუნებრივია. ამის შემდეგ ეს Ctrl T-ი უფრო მარტივად Ctrl T და Shift Alt-ის საშუალებით უფრო მარტივად. ამ დავაპატარავეთ Shift Alt-ით და Ctrl-ის საშუალებით Enter-ით დავეთანხმოთ, დარჩა ეს ზომა, ან აქ თოლიას ნიშნით, ეს ზომა დარჩა. უბრალოდ ეს ფონი უნდა მოვაცილოთ, ხო? ამისათვის ავიღოთ ახლა ეს Magic-ი, ნახე. ეს Magic-ი რაღაც გარკვეული მას ანუ ერთი ტონალობა არ აქვს, ეს თეთრი როგორ ჩანს აქ ჭრელია, ამიტომ მოდი ამით მოვნიშნოთ, Magic-ით მოვნიშნოთ ეს თეთრი ფერი, delay-ით წავშალოთ, აქაც მოვნიშნოთ თეთრი ფერი, delay-ით წავშალოთ. აქ შუაშიც მოვნიშნოთ delay-ით, Ctrl D-თი მოხსნათ მონიშნა. მოკიდოთ ხელი და წამოვიღოთ, გადმოვიტანოთ აი აქ. Ctrl T-თი ისევ, რა თქმა უნდა, დავაპატარაოთ. Enter-ი დავეთანხმოთ და შეგვიძლია აი აქ მოგვენიშნა აი ეს. Ctrl-ზე და ეგ დაწკაპუნებით და Ctrl Backspace-ით თეთრი ფერი ჩაგვეს ხა. Ctrl D-თი მოხსნათ მონიშნა და აი მივიღეთ ზუსტად ის რაც ჩვენ გვინდოდა. ეხლა სახაზავს კიდე თუ გამოვიყენებთ, აი აქ ნახეთ, გავასწორებთ ამის ზოლზე, ამიტომ სათითაოდ მოუნიშნოთ და დაგჭირდება გასწორება ზოლზე. ო ერთი ერთ ზომაზე იყო, ასე ვთქვათ, ანუ სიმეტრიულად იყო განლაგებული ერთმანეთის მიმართ აი ეს საშუალებები. ფაქტიურად ეს ყველა ხერხი ჩვენ გამოყენებული გვაქვს, რასაც ახლა ვხსნით, უბრალოდ სხვადასხვა მაგალითებში შეიძლება სხვადასხვა კუთხით დავინახოთ თუ როგორ გვჭირდება ესა თუ ის ხელსაწყო. და დანარჩენი უკვე აი აქ ჩაულებრივი ამბავია, მაგალითად იგივე აი აქ ტელეფონის ნომრით მიწერა. მაგალითად მოდი ჯერ მაინც გამოვიტანოთ აი აქეთ გარეთ აი ეს. დავაწყაპნოთ ორჯერ სწრაფად და აი მაგალითად მოდი 9-1 რაღაც 602 601 სიტყვაზე ეს. დავეთანხმოთ, შეგვიძლია თქვენ ზომაში შევამციროთ. აი ეს მოვნიშნოთ და აი აქ 8 პუნქტის ნაცვლად 6 პუნქტი მიუთითოთ. და შეგვიძლია Ctrl T-თიც ტრანსფორმაციით დაგვე პატარავებინა. Ну а ესეთ ნაირად შეგვეძლო მაგალითად თითეული აი ეს. ეხლა აი აქ შეგვიძლია Alt-ით ეს დავაკოპიროთ. მობილური ნომრები არ გვინდა მართალია, მაგრამ უბრალოდ ტექსტი იქნება გამოზადილი ორჯერ წაპის შემდეგ აქ შეგვიძლია მაგალითად რაღაც მიუთითოთ WebWord-ი. რაღაც ესეთი. და ასევე აი აქ მაგალითად ლოკაცია და ნუ სხვა მისამართები შეგვიძლია მიუთითოთ, ან მეილი, ან რაღაც ვთქვათ, რაღაც ეგეთი. რაღაც ესეთი მსგავსი. ანუ განვათავსოთ შესაბამისი ინფორმაცია. ეხლა ესეც რა თქმა უნდა აქ კიდე დაგჭირდება ერთი სახაზავი, ეს მაქსიმალურად გამოიყენეთ ხოლმე აი ესე, რომ სიმეტრიულად იყოს ინფორმაციაც განლაგებული. აი ესე ბოლომდე დაამუშავეთ ხოლმე და ისე გამოაგზავნეთ დავალება, რომ არ დატოვოთ მაგალითად ესეთნაირად. კი ბატონო, და ერთი ვარიანტი რაც ახლა ჩვენ აი აქ დაგვრჩა, ეს არის
O, a jak? A jest, raz nie byłem sobie zdamaty, ba, a jak? To jest, że ile bajt kwas. Jak już kutrę debia, on trwa da swa warianty, jakie na gamu nie byli. A się gildem za logo na choda, jest kad mój down, a jest magalta, czy gildem. Strych chodzi za skaus, jeda się gildem. Internet den za mój choda. Ta tu, jak ubrał, ta jest warianty. Შეიძლება იქიდან გამოიყენო ეს 6 კუთხედის ხელსაწყო. აქ სტანდარტულად კიდე ერთხელ აღნიშნავ იქნება 5 კუთხედი და ესეთი რაღაც იქნება. აი ესეთი რაღაც, რომელსაც აი გასტორების დროს ვერ მიამგვანებ, ვერანაირად, მოდი აქ შევცვალოთ ფერი და ვნახოთ. აი ვერანაირად ვერ მიამგვანებ ესეც, იმიტომ რომ 5 კუთხედია, ამიტომ დააგვირდით რომ ესეთი ფორმა ეს არის 6 კუთხედი და აქ შეგიძლია საიტს ანუ გვერდები 6-ით შეცვალოთ და შემდეგ აი აქ ესე წრეზე როგორ დავალოგოთ, მანამდე შეგვიძლია ჩვენ აქ ავირჩიოთ ესეთი ელიფსი, რომელსაც მივცემთ მაგალითად წრის ფორმას, აი იყოს ეს რაც არის, რასაც გვთავაზობს. Მოვკიდოთ ხელი, გადავაადგილოთ და ამის გარშემო შეგვიძლია მაგალითად. ხო, აი აქ უკვე შიგ თავსი პრინციპში არ გვჭირდება ჩვენ. საერთოდაც შეგვიძლია გამოვურთოთ შიგ თავსი, მხოლოდ აი ნახეთ აქედან. თუ კი წაშლა არ გვინდა ხო და მე პაზის შეცვლა, აქედან მე გამოვურთოთ ფილი და დაგვრჩება მარტო კონტური. და ამის გარშემო შეგვიძლია უკვე დავალაგოთ აი ეს ხელსაწყოები, ანუ აი ეს 6 კუთხედი შეიძლება ესე ითქვას, აი ესე. ან აი ესეთნაირად. რომელიც იქნება თეთრი ფერი, აქ უკვე ფერი გვჭირდება და კონტური არ გვჭირდება, რა თქმა უნდა. აი ესეთნაირად. ეხლა აი აქ ესეთი რაღაცა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ. ამ წრის ცენტრი ავიღოთ. წრის ცენტრი ავიღოთ. მოდი მოვიტანოთ ცოტა ახლოში. და Ctrl T-თი. ნახეთ, აი ეს, ხო გვინდა რომ დავატრიალოთ აი ეს. ეხლა ეს ესე რომ დავატრიალოთ, თავისი ღერძის გარშემო დატრიალდება აი აქ. თავისი ცენტრის გარშემო. აი ეს. ეხლა მოდი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ჯერ დავაკოპიროთ აი ეს. აი ეს. ხო გჭირდება რომ დავაკოპიროთ. ამის დაკოპირება. მოდი ეს ზემოთ წავიღოთ და ვიცოდეთ რომ აქ არის. ამის დაკოპირება ხდება როგორც Ctrl J, აი დაკოპირდა ეს მეორეა. იგივე როგორც აი Ctrl J-ს კოპირება, როგორც აი duplicate layer-ს ვაკეთებდით აი ეგ. იგივე Ctrl J. შემდეგ Ctrl T-ს საშუალებით აი ეს შემდეგ წამოვიღოთ ეს ცენტრი, ოღონდ ცენტრი თუ ეხა ნახეთ არ წამოვიდა ესე აი ამით თლიან წამოყვა ეს ფიგურა. ამისათვის შეგვიძლია გადავრთოთ, ნახე, აი ამ ადგილზე გადავრთოთ ნებისმიერგან, რომ ეს გამოცალკევდეს ეს ცენტრი, მე მოვკიდოთ ცენტრს ხელი და წამოვიღოთ აი აქეთ. ანუ ესო დატრიალდეს ამ ცენტრის გარშემო, აი ეს. ეხლა ნახეთ რა ხდება. კიდე ხო გვინდა კოპირება. Ctrl J და ნახეთ Shift Alt J. ან Shift Ctrl J. ბოდიში Shift Ctrl T-თი ნახოთ, აი Shift Ctrl T. ეხლა Ctrl J ისევ დაკოპირდა Shift Ctrl T. ანუ კლავიატურის კომბინაციით რომ აქედან არ ვაკოპიროთ აი მარჯვენა ღილაკი და duplicate layer, Ctrl J დაკოპირდა და Shift Ctrl T. ანუ ესე მუდმივად ვიმეორებთ Ctrl J, Shift Ctrl T. იგივე Ctrl J და Shift Ctrl T. ანუ ამით რას ვაკეთებ ახლა? რამდენი მანძილითაც ერთხელ გადმოვწერ? წერტილიანი ჯ თუ მე
რამდენაირი ჯუ? წერტილიანი ჯუ, გუარა, ჯუ. ხო, კარგი. კონტროლი და ის ჯუ დააკოპირებს. და ნახეთ, ეხლა აქ შეგიძლია გათვლაც გააკეთო თქვენ იმის, რომ რაც ერთხელ გადმოწია აი აქ. კოპირებით ავტომატურად ის იმ ადგილს აიღებს. ნახეთ თქვენს კიდეც, ხო? აი ნახეთ. ერთი და იგივე მანძილით არის დაცილებული რა. ამიტომ Ctrl J-ს გავაკეთებ კიდე და Shift Ctrl T-ი ახლა რაღაც, ნუ ხელით გავაშუალებ. რაღაც აი ესე ხელით, ნუ ახლა არ გამოვიდა კარგად, მაგრამ ხელით გავაშუალებ. ახლა ნახეთ მაქსიმალურად რომ მივამგვანოთ აი ამას რა. ახლა მოვნიშნოთ მოდი Ctrl-ით აი ეს. ნახოთ ერთი წამით ეს აი Shift-ით შეიძლება მოინიშნოს აი ესა. შემდეგ აი ეს Shift-ით, Shift-ით მოინიშნება, ნახეთ. აი ეს Ctrl T და ნახეთ მარტო ესენი ოდნავ ვადიდებ, ოდნავ. აი ოდნავ ვადიდებ. რომ მაქსიმალურად მივაახლო აი ამას. შემდეგ აი ეს. და აი ეს, ახლა ყველა ერთად მოინიშნება როგორც ვთვები. მაქსიმალურად ვაპატარავებ. ცოტას ვაპატარავებ. აი ნახე. აი ზორი. ცოტას ვაპატარავებ. მიხვდით? როგორც აქ არის რა და ოდნავ აქეთ გადმოვწევ. აი ეს. ნუ მაქსი აი ეს ახლა ამორს. ან ერთ დავაწკაპუნე, მე Shift დავაწექ, მე ამას დავაწკაპუნე. კოვისა მიკროფონი გამორთეთ. Ctrl T-ი მაქსიმალურად ვაპატარავებ. და შემდეგ უკვე აქ შემიძლია ხედით კლავიატურის ისრებით დავაცილო ერთმანეთს. ჯერ ეს მომნიშნო, ანუ გადა მონიშნა მოხსნა ორივეს და მე ცალცალკე მოვნიშნავ ესე დაწკაპუნებით და ეს. ნუ დაახლოებით რაღაც გავსი მივიღეთ, უბრალოდ ამაზე თქვენ სახში იმუშავეთ. ეხლა ყველა მოვნიშნოთ აი ეს, აი ესე გადატარებით ერთ წუთი. აი რაც არის აი ეს, აი აქედან დაწყილი. აი Shift-ს დავაწვევი და ერთად მოინიშნება Ctrl. ღონ დავაკოპიროთ ჯერ, მაგრამ სანამ დავაკოპირებ ეს ამდენი ლეიერი როარ ჩამომეშალოს. მოდი აი გრუპაში გავაკეთებ აი აქ. და შემდეგ აი ამ ჯგუფს დავაკოპირებ, აი duplicate group. შემდეგ Ctrl T-ი მოვნიშნავ, აი ფლიანტ მოინიშნა ეს ჯგუფი. თუ სხვა არაფერი მოყვა მონიშნაში და აი ეს ნახეთ Shift Alt-ით როგორც ჩანს სხვა რაღაცაც მოყვა მონიშნაში. ამიტომ მოდი ესეთნაირად გავაკეთოთ. Shift-ით აი Shift-ით მოდი მოვნიშნოთ აი ეს. Shift-ზე დაწკაპუნებით სათითაოდ მოვნიშნავ აი ამას ყველას. თუ სხვა რაღაცაც მოყვა გონი მონიშნაში. და Ctrl T-ი ნახეთ რას ვაკეთებ და Shift Alt-ის დახმარებით დავაპატარავებ. აი ესე. და ამას მარტივად ფერ შეუცვლი ახლა აი აქედან. ოღონდ ჯერ დავეთანხმოთ რა თქმა უნდა. შემდეგ აი აქედან ფერი შევუცვალოთ. მწვანე ფერი გვინდა ეს, ავიღოთ ეს ფერი. და ნუ Alt Backspace-ით ჩავასხათ. არ თუ არ ჩაესხმება ესე Rasterize გვჭირდება აი აქ ჩვენ მარჯვენა ღილაკიდან Rasterize-ი, ანუ სხვა ობიექტად გარდავქმნათ და მეორე უკვე მარტივად Alt Backspace-ით ჩავასხათ ფერი ან აი ამ საშუალებით. ნუ ატომაც ესე იგი. ან შეგვიძლია გავაერთიანოთ ეს უკვე Ctrl E და მერე ჩავასხოთ ფერი, აჰა, აი ეს. ანუ გავაერთიანეთ ეს ყველა ლეიერი და ფერი ჩავასხით. ეხლა Ctrl მინუსით საბოლოო ჯამში უკან დავრუნდეთ აი ესე. და ნუ მივიღეთ დაახლოებით ის რაც გვინდოდა. უბრალოდ ჩვენ ახლა ხერხი ვნახეთ და საშუალებები რითაც შეგვიძლია მსგავსი რაღაცა გავაკეთოთ. აქ ცოტა სვანაერი განლაგებაა, თუმცა არც ეგ არის პრობლემა. ერთი რაც დაგვჭა ჩვენ ეს ელიფსია,
აიაკ, აი ბოლოში რო ჩანს ელიფსი, შეგვიძლია საერთოდ გამოვთიშოთ. ან მოვნიშნოთ ეს ლეიერი და უკვე არ გჭირდება და წავშალოთ აი delayed-ით. რა ლეიერიც არ გჭირდება, წავშალოთ. აი აქ აღარ გვექნება კონტური. დანარჩენი უკვე ჩვეულებრივ ასე ვთქვათ ის საშუალებები და ხერხები, რაც ვიცით, დანარჩენი აქა უცხო და ასე ვთქვათ ახალი არაფერი არ არის. აქაც აი ეს user-ის აი ვნახოთ თუ არის user-ის აი ეს ვერ ვხედა მგონი თუ არის. თუ არ არის არც ეგ არის პრობლემა, შეგვიძლია ჩვენ ეს გამოვაკვნათ, რა ქვია, ძალიან მარტივად ინტერნეტიდან შემოვიტანოთ. აი ეს user icon. როგორც ბევრჯერ გვაქვს გაკეთებული, ან გამოვიყენოთ მოკლედ Photoshop-ის რესურსი, ან Google-დან user icon და მარტივად შეგვიძლია შემოვიტანოთ ინტერნეტის საშუალებით. ნებისმიერი აი აქ, თუნდაც ავიღოთ აი ეს, ან მარტივად აი ეს. არ აქვს ამ შემთხვევაში არსებითი მნიშვნელობა, თუ რაც ერთ-ერთში არ ვაკეთებთ. ან აი აქ მაგალითად ქვემოთ, აი ძალიან მარტივად. მოდი ავიღოთ აი ეს. წამოვიღოთ აი ეს. Save images. და შევინახოთ ჩვენს პაპკაში. და შემდეგ შემოვიტანოთ აი აქ. User დავარქვათ, PNG ფორმატია. File Open. ან ფლეისითაც შეგვეძლო შემოგვეტანა. Ну, დიდი ფორმატი თუ არის, ნახოთ. Image size, მოდი ნახოთ აქედან. კი ბატონო, მოდი აქ. საერთოდ 3-3-ზე ავიღოთ. შემდეგ აი აქ მოვკიდოთ ხელი და გადმოვიტანოთ აი აქ. რაღაც არ შემოდის. მაშინ მოგვიწევს ფლეისით შემოტანა. ან რაღაც ფორმატია ესეთი, რომელსაც მოდი მაშინ ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. აქედანვე ამოვჭრათ ბექგრაუნდი, ნახოთ. რა საშუალებებს მოგცემს. ანუ რაღაც სხვა ფორმატია, როგორც ჩანს, და არ გვაკეთებინებს რაღაც რაღაცებს. ანუ სხვა უნდა შემოგვეტანა რა. სხვა ფორმატია. და სხვა რაღაც უნდა შემოგვეტანა, ამიტომ აი თუნდაც ავიღოთ აი ეს. Save images. ნახოთ. ამ შემთხვევაში ეს რას ნახოთ. ეს არ გვინდა დავხუროთ, ზედმეტი რაც არ გვინდა დავხუროთ და შემოვიტანოთ open-ი. ჯერ open-ის საშუალებით ნახოთ, იმიტომ რომ image size-ის საშუალებით ჩვენ მერე ასე ვთქვათ დავაპატარავთ თუ დიდი ფორმატია. აი ამიტომ ნახოთ image-დან image size. რა თქმა უნდა დავაპატარავთ და მერე ნახოთ პირველი ხელსაწყო საშუალებით, აი რატომღაც არ გვაძლევს საშუალებას შემოტანისას. მოდი ფლეისით ნახოთ. Place embedded. აი user-ები. და ნახოთ აი აქ რა საშუალებას გვაძლევს აი ეს. ნახოთ აი აქ, ესე იგი, დავაპატარაოთ Shift Alt-ის საშუალებით. Shift Alt-ის საშუალებით დავაპატარაოთ. შემდეგ, ანუ ჩვენ არ გვინდა ფონი არ გვინდა, ავიღოთ აი აქ. გინდათ აი საშუალებით წავშალოთ, გინდათ აი ეს მოვნიშნოთ Magic-ი თეთრი ფონი, delay-ით წავშალოთ. ან შეგვიძლია ასევე აი ამ
მეჯიკის საშუალებით რესტერაიზი გაკეთდეს და შემდეგ წავშალოთ თეთრი ფონი. ეხლა რაც აქ ხო აქ თეთრი იყოს და უბრალოდ აქ გვინდა შავი ფონი, ხო? აი აქ შესაბამისად ზედ მეტი რაც არის, აი ეს რკალი შეგვიძლია ისევ საშლელი მთლიანად, აი ეს ერეისერის საშუალებით, აი ეს ნახეთ, წავშალოთ, იმიტომ რომ ეხლა რესტერაიზის საშუალებით ეს გადაკეთდა სხვა ობიექტად. ეხლა აი აქ მოვნიშნოთ, აი აქ ამის საშუალებით, მეჯიკის საშუალებით აი აქ მოვნიშნოთ და უბრალოდ აი აქ ჩავასხათ შავი ფერი, როგორც აქ არის ნაჩვენები. Alt backspace-ით ჩავასხათ შავი ფერი. Control D-თი მოხსნათ მოვნიშნა და აი ზუსტად მივიღეთ ის user-ი, ასე ვთქვათ, ნიშანი, რაც აქ გქონდა, შეგვიძლია ნახოთ აქეთ და შემდეგ ტექსტი მივაწეროთ აი აქ. შეულები. ეხლა ეს სახაზავები არ გჭირდება, ვიევიდან შევიდეთ და აი აქ clear guides. და აი მივიღეთ დაახლოებით ის რაც უნდა მიგვეღო.